მუსიკის თეორია პრაქტიკაში 1 ლექცია 14 ნაწილი 1 ამ ლექციის თემებია ნოტაციის გასამარტივებელი სიმბოლოები, რომელთა შორისაა ორმაგი ტაქტის ხაზი, რეპრიზის ნიშანი, ვოლტა, და კაპო და დალსენიო, ოქტავით გადატანის ნიშანი, ლეგატოს სიმბოლოს მნიშვნელობები, სტაკატოს სახეები, სტრესის და აქცენტის აღმნიშვნელი სიმბოლოები, ასევე გამეორების ნიშნები, ისეთები როგორიცაა ნოტების და ტაქტის გამეორების სიმბოლოები და ორნამენტები, აჩიაკატურა, ტრელი და არპეჯიო, ასევე ზოგიერთი ადრინდელი ორნამენტი, მორდენტი და გრუპეტო. დავიწყოთ ნოტაციის გასამარტივებელი სიმბოლოებით. მუსიკაში ბევრია სპეციალური სიმბოლო, რომელიც არამარტო ნათლად აჩვენებს კომპოზიტორის ჩანაფიქრს, არამედ საგრძნობლად ამარტივებს კიდევაც ნოტაციას. ამ სიმბოლოებიდან ზოგიერთ საბეჭდი-მელნის ნამდვილი ეკონომიაც კი შეუძლია. ნოტაციის გასამარტივებელი სიმბოლოებიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანია შემდეგი ნიშნები: ორმაგი ტაქტის ხაზი, რომელიც მუსიკალური ნაწარმოების მნიშვნელოვანი ნაწილის, მისი მონაკვეთის დასასრულის მაჩვენებელია. აი ამ სლაიდში ნაჩვენებია ორმაგი ტაქტის ხაზი. ასევე მნიშვნელოვანი სიმბოლოა ორწერტილიანი ორმაგი ტაქტის ხაზი, ანუ სხვანაირად რეპრიზის ნიშანი, რომელიც მიუთითებს, რომ მუსიკა უნდა გამეორდეს. გამეორება კი უნდა მოხდეს ან ნაწარმოების იმ მონაკვეთის დასაწყისიდან, რომლის ბოლოსაც რეპრიზის ნიშანია, ან ასეთივე წინა რეპრიზის ნიშნიდან. ამ ილუსტრაციაში მოცემულია ორივე ვარიანტი. პირველ შემთხვევაში მელოდია მეორდება თავიდან, ანუ მეორდება ოთხივე ტაქტი, ხოლო მეორე შემთხვევაში მეორდება მხოლოდ მელოდიის ბოლო ორი ტაქტი, რადგან აქ რეპრიზის ნიშანი მოცემულია არამარტო მელოდიის ბოლოში, არამედ მესამე ტაქტის დასაწყისშიც. მუსიკაში კიდევ ერთი ფართოდ გავრცელებული სიმბოლოა ეგრეთ წოდებული ვოლტა, რომელიც სპეციალური სიმბოლოთი, და თქვენ აქ ხედავთ ამ სიმბოლოს, და არაბული ციფრებით აღინიშნება. ვოლტა მიუთითებს ნაწარმოების დაბოლოების განსხვავებულ ვარიანტებს. ციფრი 1 მიუთითებს დაბოლოების პირველ, ხოლო ციფრი 2 მეორე ვარიანტს. ამ სლაიდში მოცემულია 5-ტაქტიანი მელოდია, რომლის ბოლოშიც ვოლტაა გამოსახული. როგორც ხედავთ, მეოთხე ტაქტის ბოლო გამეორების ნიშანია მოცემული, ხოლო ტაქტ ზემოდან ვოლტის სიმბოლო და ციფრი 1 აწერია. ეს ნიშნავს, რომ მელოდიის პირველი შესრულება უნდა დაიკრას, როგორც ეს პირველ ვოლტაშია. აქ ნახეთ მეოთხე ტაქტი. ხოლო განმეორებისას მეოთხე ტაქტის მაგივრად უნდა შესრულდეს მეხუთე ტაქტი. ამას აჩვენებს ვოლტის სიმბოლო და ციფრი 2 მეხუთე ტაქტის თავზე. ლათინური ასოები D, C, შემოკლებული და კაპო, და D და S-ის ნიშანი, შემოკლებული დალსენიო, გამეორებას აღნიშნავენ. აქედან და კაპო ნიშნავს, რომ გამეორება თავიდან უნდა მოხდეს სიტყვა ფინემდე, რაც ბოლოს, ანუ ფინალს ნიშნავს. ხოლო დალსენიო იმას, რომ გამეორება უნდა მოხდეს იქიდან, სადაც დალსენიოს სიმბოლო წერია. ესეც სიტყვა ფინემდე. ამ სლაიდში მოცემულია დალსენიოს მაგალითი. ნოტაციის გამარტივების მეტად პოპულარული სიმბოლოებია ნოტების ოქტავით ზემოთ ან ქვემოთ გადატანის ნიშნები, რომლებიც ძირითადად დამატებითი ხაზების გამოყენების თავიდან ასაცილებლად ხდება. ეს ძალიან მოხერხებული მეთოდია მუსიკის უკიდურესად მაღალი ან დაბალი რეგისტრების ჩაწერისას. აქედან ეს ნიშანი, სიმბოლო, რვიანი და გვერდზევა, ანუ რეალურად ეს ნიშნავს ოქტავა, შესაძლებელია მხოლოდ რვიანი იყოს გამოსახული, წყვეტილი ხაზით ან ამ წყვეტილი ხაზის გარეშე, ნოტების ზემოდან ნიშნავს მათ ოქტავით ზემოთ გადატანას, ხოლო იგივე სიმბოლო ნოტების ქვემოდან მათ ოქტავით ქვემოთ შესრულებას აღნიშნავს. აი ეს ამის ილუსტრაციაა. როგორც ხედავთ, პირველი ორი ტაქტი რეალობაში ოქტავით ზემოჭღერს,
ხოლო ბოლო ორი ოქტავით ქვემოთ. აი ეს სიმბოლოები აქ რაც არის გამოსახული ორი ან მეტი ნოტის თავზე ან თავქვეშ, უმეტესად ამ ნოტების გადაბმულად ანუ ლეგატოზე შესრულებას ნიშნავს. მაგრამ ლეგატო ზოგადად ძალიან მოქნილი სიმბოლოა და ასევე იხმარება მუსიკალური ფრაზის აღსანიშნავად, ვოკალურ მუსიკაში რამდენიმე ნოტის ერთმარცვალზე სამღერად, ხემიან საკრავებზე იმის აღსანიშნავად, თუ რამდენი ნოტი უნდა შესრულდეს ხემის ერთ გასმაზე და ხის და ლითონის ჩასაბერ საკრავებზე იმისათვის, თუ რამდენი ნოტი უნდა შესრულდეს ერთ სუნთქვაზე. ამ ილუსტრაციაში ნაჩვენებია ლეგატო სიმბოლოს ყველა ეს მნიშვნელობა პრაქტიკაში. წერტილი ან სიტყვა სტაკატო ნოტების თავზე ან თავქვეშ მათ წყვეტილად დაკვრას აღნიშნავს. უფრო მოკლე სტაკატოსთვის ეხმარება აქ გამოსახული აი ეს სიმბოლო. აქ სტაკატოს ორივე დასახელებული სახის სიმბოლოა მოყვანილი. მოკლე ჰორიზონტალური ხაზი ნოტის თავთან ამ ნოტის ჩოულებრივზე ცოტა უფრო მეტი ძალით დაკვრას ნიშნავს. ამ სანოტო მაგალითის მეორე ტაქტში გამოყენებულია სწორედ ეს ნიშნები, რომელსაც ხვანაირად კიდევ დენიუტოს ნიშნები ეწოდება. ამა თუ იმ ნოტის მკვეთრი მახვილით გამოსაყოფად იხმარება სპეციალური სიმბოლოები, რომლებსაც თქვენ აქ ხედავთ. ესენია ეს მახვილის ნიშანი და ასოები SF და FZ, იკითხება sforzando. მახვილი შეიძლება ასევე ცალკეული ინტერვალებისა და აკორდების გამოყოფა. აი აქ ხედავთ როგორც მახვილის, ისე sforzando-ს სიმბოლოებს.